Samsung-ისთვის ინოვაცია ყოველთვის ამოსავალი წერტილი იყო, თუმცა Galaxy S26 Ultra-მ ეს ცნება სრულიად ახალ სიმაღლეზე აიყვანა. ეს არ არის მხოლოდ მორიგი სმარტფონი, ეს არის ინსტრუმენტი მათთვის, ვისაც სურს მომავლის ტექნოლოგია დღესვე გამოსცადოს. მოდით ერთად ვნახოთ, რატომ არის ეს მოდელი წლის მთავარი ფლაგმანი. პირველივე შეხებისას იგრძნობთ სმარტფონის სიმსუბუქეს. კუთხეები უფრო დახვეწილი და ერგონომიული გახდა, რაც ასეთი დიდი ეკრანის მქონე ტელეფონის ხელში დაჭერას საოცრად კომფორტულს ხდის. ეკრანის გარშემო ჩარჩოები პრაქტიკულად გამქრალია. ფერების პალიტრა წელს განსაკუთრებით პრემიალურია. ბუნებრივი დახვეწილი ტონები ისეა შერჩეული, რომ ხაზს უსვამს თქვენს ინდივიდუალურ სტილს. ახლა კი გადავიდეთ იმაზე, რაც Samsung Galaxy S26 Ultra-ს ნამდვილ ფლაგმანად აქცევს. ეს კამერაა. Samsung-მა აქ წარმოუდგენელი სიმძლავრის AI Pro Visual Engine დანერგა, რაც იმას ნიშნავს, რომ ყოველი კადრი გადაღებამდე უკვე დამუშავებულია ხელოვნური ინტელექტის მიერ. შთამბეჭდავია ისიც, რომ მნიშვნელობა არ აქვს ობიექტი შორს არის თუ ახლოს, დეტალიზაცია ორივე შემთხვევაში იდეალურია. ფოტოების გადაღებისას სინათლის დამუშავება ისეთი ხარისხისაა, თითქოს ხელში პროფესიონალური ამრეკლი გიჭირავთ. ხელოვნური ინტელექტი რეალურ დროში აანალიზებს შუქის წყაროს და ისე ანაწილებს მას სახეზე, რომ ნაკვთები და ჩრდილები ყოველთვის იდეალურად დაბალანსებულია. შესაბამისად, არ აქვს მნიშვნელობა, როგორი ფოტო-ვიდეოს გადაღება შეგიძლიათ, Galaxy S26 Ultra-თი ნამდვილად საუკეთესოს გადაიღებთ. გარდა ამისა, სუპერ სთედი 3 და 0 სტაბილიზაციით ვიდეო გადაღებისას, მაშინაც კი თუ დარბი ხართ, კადრი ისეთივე გლუვია, თითქოს პროფესიონალურ სტაბილიზატორზე გქონდეთ დამაგრებული მოწყობილობა. თუმცა, კამერის ნამდვილი ძალა ღამით გადაღებისას ვლინდება. განახლებული ნაითოგრაფი რეჟიმი სცილდება უბრალოდ ნათელი ფოტოს ცნებას. AI-ს ახალი ალგორითმით ღამის ქალაქის ვიდეოებიც კი კინემატოგრაფიული სიზუსტით შეგიძლიათ გადაიღოთ. ხელოვნური ინტელექტი, რა თქმა უნდა, მხოლოდ გადაღებაში არ გვეხმარება. ის ჩვენს ყოველდღიურობას ცვლის. მაგალითად, Circle to Search-ით შეგიძლიათ მონიშნოთ ახლა უკვე რამდენიმე ნივთი და სრული ლუქი მოძებნოთ მაღაზიებში. უფრო მეტიც, თუ ფოტოზე თქვენი სამოსი არ მოგწონთ, AI-ს შეუძლია მისი სრული ცვლილება. წარმოიდგინეთ, ეს მოგზაურობისას როგორ შეგიმსუბუქებთ ბარგს. შეგიძლიათ ერთი და იგივე ტანის სამოსით რამდენიმე ადგილას გადაიღოთ ფოტო. შემდეგ კი მარტივად შეცვალოთ ჩაცმულობა. საინტერესო სიახლე საქმიანი ადამიანებისთვისაც. მაგალითად, გადაუღეთ ფოტო ნებისმიერ დაჭმურჭმულ საბუთს, ჩეკს. სმარტფონი მას მომენტალურად გაგისწორებთ. წაუშლის ზედმეტ ლაქებს და აქცევს იდეალურად სუფთა, რამდენიმე გვერდიან PDF ფაილად. რა თქმა უნდა, გეიმინგის მოყვარულებისთვისაც ძალიან კარგი სიახლეა. ეს არის ნამდვილი სათამაშო კონსოლი თქვენს ჯიბეში, რომელიც ნებისმიერ გრაფიკულ გამოწვევას უმკლავდება. უახლესი პროცესორის Snapdragon 8 Elite Gen 5-ის მხარდაჭერით თამაშისას სინათლისა და ჩრდილების ეფექტები იმდენად რეალისტურია, რომ ზღვარი ვირტუალურსა და რეალურ სამყაროს შორის პრაქტიკულად ქრება. ტექნოლოგიურ პროგრესთან ერთად უსაფრთხოება Samsung-ისთვის უალტერნატივო პრიორიტეტი გახდა, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც საქმე თქვენ სენსიტიურ ინფორმაციას, პაროლებს, ბიომეტრიულ მონაცემებსა და პირად ფაილებს ეხება. Galaxy S26 Ultra-ში ამ ყველაფერზე Samsung Knox იზრუნავს. ეს არის მრავალშრიანი უსაფრთხოების პლატფორმა, რომელიც აპარატულ დონეზე იცავს თქვენს მოწყობილობას ნებისმიერი გარე ჩარევისგან. მნიშვნელოვანია Privacy Display-ის ტექნოლოგიაც. ეს არის ინოვაციური კონფიდენციალური ეკრანის რეჟიმი, რომელიც გამოსახულებას მხოლოდ თქვენთვის ხდის ხილულს. რომ შევაჯამოთ, Galaxy S26 Ultra არის მოწყობილობა მათთვის, ვისაც ყველაფერში მაქსიმალური შედეგი სჭირდება. დახვეწილი დიზაინი, კამერის საოცარი შესაძლებლობები და Galaxy AI-ს ჭკვიანი ფუნქციები ამ სმარტფონს სრულიად სხვა საფეხურზე აყენებს. თქვენ რას ფიქრობთ, არის ეს თქვენი მომავალი სმარტფონი? შეძენას, რა თქმა უნდა, მეგატექნიკაში შეძლებთ. მეგატექნიკა, Samsung-ის ოფიციალური პარტნიორი საქართველოში.